Ახაზინო ადვოკატის ნაცვლად საზოგადოებრივი ადვოკატი დღეიდან სახელმწიფო დაფინანსების მქონე იურისტების სასჯელ აღსრულების სამინისტროს ნაცვლად პარლამენტის წინაშე იქნებიან ანგარიშვალდებულნი, რაში ხარჯავს 3 მილიონიანი ბიუჯეტის მქონე უწყება თანხებს და როგორ იმოქმედა ცვლილება მოქალაქეებზე. ნინი ხარშილაძე გიამბობთ. Iuridiuli Dahmarebi Samsahuri Sasjela Hsulebi Saministrodan, Swadaswa sectorii Sarma Madgenlebi Sagan, da complexe boli, Sametwal Ureo Sabjos Takwem de Barebashi Kadawida, Tumtama Sisau Sahamti Pua Pinanseps, Sheitwalat Erminit Tasahazino Advocats, Tresukwe Sazogado Ebriv Advocat at Moich Seneben, Romelit Socialura de Dautswal de Saval de Bulo Datswi Sajroebis Mkone Pireps, Upaso Dahmarebas Tawazops, Samsahurshi Ambobenrum Tuleba Mokalake Ebis Mdobis Koepicienti Sagrznoblat Kazarda, Tresukwe Ajaris Bureaus. Ექვსი ადვოკატი ყოველთვიურად 10 ხალ საქმეზე მუშაობს. Კიდებლები ვართ, არც სამთავრობო უწყების შემადგენლობაში აღარ შევდივართ. Ყავს სამსამსახურის დირექტორი, რომელსაც სამეთვალყურეო საბჭო კონკურსის წესით არჩევს და მონიტორინგსა და მეთვალყურეობას უწევს სამეთვალყურეო საბჭო. Აცილებით გაიზარდა ნდობის ხარისხი. Იქიდან გამომდინარე, რომ არც ერთი უკვე სამთავრობო უწყების შემადგენლობაში ეს სამსახური არ შედის. Და მხოლოდ პარლამენტის წინაშე არის ანგარიშვალდებული. Საზოგადოებრივი ადვოკატი Mamuka Zoidze მიიჩნევს, რომ სახელმწიფომ სასამართლო პროცესზე ბრალმდებელი და დაცვის მხარე თანაბარ პირობებში უნდა ჩააყენოს, ანუ მათი ხელფასები გაათანაბროს. Იგი განმარტავს, რომ დაბალი ანაზღაურების გამო ადვოკატები სხვა სტრუქტურაში გადასვლის ცდუნების წინაშე დგანან. Ანაზღაურება თანაბარი უნდა იყოს ბრალდების მხარესთან, ვინაიდან როგორც ბრალდების ფუნქციის განხორციელებას, ასევე ჩვენ შემთხვევაში დაცვის ფუნქციის განხორციელებას უზრუნველყოფს სახელმწიფო, ამიტომ მატერიალური თვალსაზრისითაც მათი ანაზღაურება და სხვა მატერიალური ხარჯები უნდა იყოს თანაბარი. Რისკებიც არის, რომ თქვა კარგად კვალიფიცირებულმა ადვოკატმა, რომელიც ამავე სამსახურში დატრენინგდება, სამსახური უზრუნველყოფს მისი კვალიფიკაციის ამაღლებას, შემდგომში სამსახურმა არ დაკარგოს ეს კადრი. სამსახურის 2.965.000 ლარიანი ბიუჯეტი საზოგადოებრივი ადვოკატების საქმესთან დაკავშირებულ ხარჯებზე, ქვეყნის მასშტაბით 14 ბიუროს შენახვასა და 160-მდე თანამშრომლის ანაზღაურებაზე ნაწილდება.